وين أبوب دامس سادان روديس خاميا توليت كادالسلام تاباري سول شخو توليا إيسه شبج إلي روم ديدا ميت إسولبس جريالي جاح جاحي غاقوس بوني باتيتكو سكوبوشي زيوس سوداراشي غاخوولا عرابيري خما عرص مزراوبا Arts celkis mtis nakadulis chriali arsadismis. Niavits gangeb shecherebula, rom ar daarvios garshemo mshvidobianoba. Ar daushalos bunebas zili, gantsueneba. Dghe dabardnilia toulit. Kheebs tani da totebits agar etqobat. Ai am dros, ert kurums korazem glis jogi grovdeba. Sogni mosuliqnen adre. დასხვების მოლოდინის ჰქონდათ ყმუილით ნელის ბოხის ხმით აუწყებდნენ ამ ხანაგებს მოდით ნუ დაიგვიანებთო ქვეიდან შორს სოფლიდან გაურკვეველი ჟრიამული ისმოდა სახლებიდან ამონადენი ბოლი ნისლად ჯანღად ზედ გადასწოლოდა სოფელს საბნადე ხურა მაღლაცა გავარვარებული ვარსლავებით მოჭედილი, ხოლო პირმოკუმული, გაშტერებული დასჩერებოდა დედამიწას. გლები ამაღამ სოფელს უნდა ესტუმრონ. ესაა მათი ფიქრი და განზრახვა. თავს იმიტომ იყრიდნენ ერთად, რომ ტყეში აღარაფერი ეგუდებოდათ საჭმელი. ერთი კვირა მშიურები დალასლასებდნენ. მიწასაც კი ვეღარ თხრიდნენ საჭმელად თოვლისა და ყინულისაგან. მოგროვდნენ. Didi jogi gaketda. Qvelani qbileps sakatsqatsebdnen. Shiodat. Zalian shiodat. Ertmanis atvalierebdnen da natrobdnen. Erts meoris tanze erti tsveti siskhli main sheenishna, rom amit sabuti khonodat. Tsgerebodnen da tavisi tanamozme lukma lukma gaeglijat. Rom erts eqopoda erti mgeli. Tito lukma khom arts ki shekhvdebodat. Ara, ცოტათი მაინც შიმშილის ჯინს მოიკლავდნენ. Საგულისხმო სანახავი იყო ამ დროს მგლების კრება. Ზოგი იწვა თოვლზე. Სხვა დაყუნდებული იყო. Რიგი სიდგა ფეხზე კუდებ დაშვებული. Ხოლო ყველა სპირები ჰქონდა დაღებული. Ასეთ ადპირობდნენ თარეშის, ლაშქრობის შესახებ. Კარგი დრო გავიდა, კარგი, ბიჭებო. Როგორ ბნელა. Აბა ვისაც იმედი აქვს თავისა, ეხლა უნდა ეცადოს. Ამბობდა მოხუცი მგელი ტოტია. Ოღონდაც, ოღონდაც, სთქვა მეორე. Თუ სხვას ვეღარას მოვიგებთ, გარეთ ძაღლები მაინც მოვიტასოთ. Ხომ იცით შემი ამბავი? Თქვენ ჩაგასაფრებთ, მე გამოვიტყუებ. Გაუთამაშებ, ჩავუკვდებ მოუკვდები ქედანას. Შემოგაგდებთ ზედ და მაშინ თქვენიცით, როგორ გაირჯებით. Რაშვილებმა არ ვიცით ჩვენც, როგორ უნდა ჭამალეშისა. Სთქვეს სხვებმა სიცილით. Თათბირობდნენ ფარეხის გატეხაზე. Ცხვრის მოგონებაზე ყველამ დაღებული ცეცხლით ანთებული ლაშები უფრო დააღეს და ნაკვერჩხლებად გამოაშინეს დიდრონი კბილები. Გაჰკრეს, გაუსვეს კბილი კბილს. Აჩქამდა კბილები და საერთო. Sashnil ცეცხლად დაენთო. Არემარე გაანათა. Აიშალნენ იმ იმედით, რომ გაძღებოდნენ. Დაეშვნენ თავქვე. Წინ ჩაუძღვა ტოტია. Წალი კი დააგრეს გორის პირს. Ჩამომსკრივდნენ. Იმედი უღიოდათ გულში. Მაგრამ დახეთ, რომ ბედმა უმოხთლა. Რასაც არ მოელოდნენ, ის მოხდა. Მოხდა ის, რითაც იმათი საქმე ფუჭდებოდა, იშლებოდა. Წელი მოსწყდათ. Რა მოხდა განა ასეთი? Ამათ სიბნელის იმედი ჰქონდათ ხომ? Მაგრამ ცოტაც შენიშნეს, რომ აღმოსავლეთით ცის პირი ნათდებოდა. Ყველანი შეჯგუფდნენ ერთად და მიიპყრეს იგით თვალები. Ცოტა ხნის შემდეგ თვარემ წვერი ამოყო.
ამოვიდა მთვარე და გაანათა ტყე, თა, ბნელი კუნჯულები, გაანათა ჯურომული. Შეჯგუფებული მგლები ბრაზმორეულნი იძახდნენ. Ამოდის, ამოდის, ნათდება. Თვარისაკენ მიპყრობილ მგლების თვალებიდან, ზიზღის, სიზულვილის, სისხლის ძიების ისრები იყო გაძაფული. Როგორც წყევლიდნენ მის ამოსვლას, გაგიხმეს ფეხი, გაგიწყრეს ღმერთი, ვაი შენ, ვაი შენ გაჩენის დღესა, ამბობდნენ მგლები და თან კბილებს უღრეჭდნენ. Ახ, ნეტავი ხელში კი ჩაგვაგდებინა, შეგვეჭამა, რომ მოგვესპო მაგისთვის სიცოცხლე. Ყველაზე უფრო წყრებოდა, ფორგავდა ერთი ბევერი მგელი. Ბევრჯერ მომიკალ გული, ამბობდა იგი. Ბევრჯერ დამაღონე, შეწყეულო, შეშეჩვენებულო. Ბევრჯერ დამაღონე, გამიმწარე სიცოცხლის დღენი. Ბევრი ცხოველის სისხლით ბევრჯერ შევიღებე ზღვირპირი, ტოტები და მკერდი. Თელორ კვირას დაუმშვენებიო არ ამ სისხლსა, და ჩემს ტანზე მისი დანახვით სიყმილის ჟინი მომიკლავს. Ნეტავი მთვარე, ერთხელ შენთვისაც გამესვა ჩემი ბასრი კბილი. ნეტა შენი სისხლისაც დაემშვენებინა მხარბეჭი და თითები ლეკჩოხა ბიჭს ტოტიას. დანარჩენებიც ამასვე ფიქრობდნენ. Კვლავ ლაშდაღებულნი და შეჩერებოდნენ მთვარეს. მთვარე კი ამოდიოდა ზევით და ზევით. ამომაღლდა ცაზე. გაანათა ტყეში ხისა და კლდის ძირები, ბნელი ხევები, აგრეთვე გაანათა სოფლად ბნელი კუნჯულები ციხე კოშკებისა და ძველთა შენობათა ნანგრევებისა. სასაფლაოს შავქვებს თავის სხივის სანთელი დაუნთო. მადლიანად და ცხოვლად იყურებოდა სასაფლაოც კი. გაცრუვდა ყოველი იმედი დავლისა, თარეშობისა. დღის სასწორი ღამეა. რაღაქნან, იმედი გადაუწყდათ. სასოება დაჰკარგეს. ერთმანეთს გადაუწყეს თვალიერება. ფიქრობდნენ, არჩევდნენ. ვინ არის ჩვენში სახარჯი, შესაჭმელიო. ერთი მზად იყო მეორეს სგერებოდა და შუაზე გაეგლიჯა. მოხუცი ტოტია, თავპირდასიებულ ჯაკს უკან ეყუთა. ფიქრებში იყო გართული. იმას ბევრი შიმშილი უნახავს და ბევრი ვაება გამოუსდია. მაგრე რიგად იმიტომ არ იყო შეწუხებული. ახლა ცხვისა იმედით ნადირობდა. ახალგაზრდა მგლები უზიარებდნენ იმას საზრდოს. ტოტიაო, ეი, არ გესმის? რას გარინდებულ ხარ? ვერა ხედავ რა ამბავია. ვიღუპებით შიმშილით. ლამის მგლის ნათესაობა ჯილაგი გაწყდეს პირისაგან ქვეყანისა. რასას წერს შენი კარაბადინი, ბიძიაო? უთხრა მას ერთმა მგელმა და თან ტოტი გაუქნია თავში. რას ჩადი შებრიყო, შე გაუზრდელო ვირო? სთქვა წკრომით მოხუცებულმა მგელმა. სხვა მგლებმაც ყურები აცხვიდეს, იგრძნეს საქმის ვითარება. ხო და რა? იღრიალა ყველამ ერთად. ძალიან კარგად გიშვრება. შენისთანა ბრიყოზე ერთი ტოტის დაკვრა კიდევაც ცოტაა. კბილი გაუსვით მაგას, კბილი. ეს სინათლე სულ მაგის ბრალია. ხმუოდნენ ყველანი. დიდხანს აღარ აცალეს და თათებს კბილებიც მიაშველეს. ბიჭო, ჭკვიანად, ჭკვიანად, რას შადი თქვებრიყვებო? ხმუთუნებდა ტოტია და უღრენდა კბილს ხან ერთს, ხან მეორეს, მაგრამ იმისი ღრენა ვის შეაშინებდა. ერთ წამში გათავდა ტოტია სიცოცხლე. ლეშთან ერთად გათავდა მისი სულიც. ბეწვის აღარსად ეგდო იმისი, მრავალტანჯულის ტყავისა. ოდნავ თუ სადმე ნასისხლარში ამჩნევდით, ის იყო. მგლებს ცოტათი გული დამშვიდდათ, მაგრამ კიდევ შიოდათ. შეხედეს ერთმანეთს, შეეშინდა ერთის მეორესა. ალბათ იმიტომ, ახლა მე არ შემჭამონო. შეეშინდათ და გაფრთხნენ. ერთი მეორეს გაურბოდა,
ჯაგიანებში ჩხლაკა ჩხლუკი ისმოდა და თან თოვლის ჭრიალი. თვარე კი ამოვიდა, ამოცურდა მაღლა, თითქმის შუაცაზე. ნათლად კაშკაშებდა და იქიდან როგორც დარაჯი უფრთხობდა ქვეყანას მდერსა. კლები კი გარბოდნენ უგზო-უკლოდ ტყეში და ყველას პირზე ეკერა. განათდა.